შვიდი პლანეტის წარმომადგენელთა გზავნილი, 10 აგვისტო 2015 წელი. მოგესალმებით ძვირფასო დედამიწელებო. ჩვენ ვართ ისინი, ვისაც უწოდებთ უცხო პლანეტელებს. ჩვენ მოვედით თქვენთან, რათა მოგიყვეთ თუ ვინ ვართ რეალურად და რა გვსურს ჩვენ თქვენგან. პირველ რიგში ჩვენ არ უნდა გეშინოდეთ, რადგანაც ჩვენ ვართ თქვენი მეგობრები და ჩვენი გამოჩენა ამ პლანეტაზე დაკავშირებული იმასთან, რომ ის საფრთხეშია. ჩვენ ყველანი ერთიანი ოჯახი ვართ სამყაროში და თუ რომელიმე სახლში ჩნდება ხანძარი, ალმა შეიძლება შეაღწიოს მეზობელ სახლებში, ჩვენ შემთხვევაში მეზობელ პლანეტებზეც. ჩვენ გვსურს დაგეხმაროთ თავიდან აირიდოთ საფრთხე და ამრიგად თავადაც გადავრჩეთ. ის რაც ხდება ახლა დედამიწაზე ჰგავს რევოლუციას, თუმცა ის ეხება არა რომელიმე ცალკე აღებულ ქვეყანას, როგორც ეს ადრე იყო, არამედ ერთდროულად ყველა ქვეყანასა და კონტინენტს. რაში მდგომარეობს ეს თქვენი რევოლუცია და რატომ არის ეს ასეთი სახიფათო ჩვენთვის? საქმე ისაა, რომ თქვენი დედამიწა ახლა განიცდის ისეთ ძლიერ ტრანსფორმაციას, რომ მისი შედეგები შეუქცევადი იქნება ჩვენთვისაც, სხვა პლანეტების მაცხოვრებლებისთვისაც, რადგანაც ვიმყოფებით საკმაოდ ახლოს თქვენთან. სწორედ ამიტომაც გალაქტიკურ საბჭოში იყო მიღებული გადაწყვეტილება, რომ გამოგვეგზავნა ჩვენი პლანეტის ყველაზე მამაცი და გაბედული მაცხოვრებლები თქვენს პლანეტაზე, რათა ადგილზე გარკვეულიყავით ახლა არსებულ გარემოებებში და გაგვერკვია, როგორი დახმარება შეგვიძლია გაუწოდოთ ჩვენს გალაქტიკურ ძმებს. რაც ვიხილეთ, გადააჭარბა ჩვენს მოლოდინებს. თქვენ რეალურად შეხვედით საქმიანობის ბევრ სფეროში, ჩიხში დაწყებული სამხედროდან დამთავრებული მორალური დებულებებით. თქვენ შესაძლებლობები ახლა ისეთია, რომ რამდენიმე წუთში შეგიძლიათ სრულიად გაანადგუროთ თქვენი პლანეტა და ამავდროულად თქვენი მორალური დაცემა იმდენად დიდი და სახიფათოა, რომ დგახართ უფსკრულის წინ და ამას ვერც აცნობიერებთ. ჩვენი ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ თავიდან ავირიდოთ ეს კატასტროფა და შევეცადოთ თქვენი ცნობიერების იმ დონეზე გადაყვანას, როდესაც დედამიწაზე ყოველი ადამიანი გააცნობიერებს თავის პირად პასუხისმგებლობას მის მიმართ და ისწავლის ისეთ ცხოვრებას, რომ მისი სულიერი სიზუფთავე თანწყობაში იყოს მის ქმედებების სიზუფთავესთან, რომლებიც მიმართული იქნება მთელი კაცობრიობის სასიკეთოდ და არა მხოლოდ პირადი მოგებისთვის. სწორედ ასე ხდება ჩვენს პლანეტაზე და სწორედ ეს ფასეულობები არის მთავარი ჩვენს საზოგადოებაში. ჩვენ შეგვიძლია ბევრი რამე გასწავლოთ. მოგიყვეთ ჩვენი ცხოვრების შესახებ, გაგიზიაროთ გამოცდილება, თუმცა ამისათვის გვჭირდება თქვენი თანხმობა ამ დახმარების მიღების შესახებ. თქვენ ეჭვების და შიშის გარეშე უნდა შეხედოთ ჩვენს გამოჩენას თქვენს ცხოვრებაში და მიგვიღოთ როგორც ძმები და დები, რომლებსაც ერთი საერთო სახლი აქვს, რომელსაც უწოდებთ გალაქტიკას. როდესაც ვიგრძნობთ თქვენს მზაობას, ჩვენ მაშინვე გამოვეხმაურებით თქვენს მოხმობას და ერთად მოვაწესრიგებთ თქვენს პლანეტას. მიიღეთ ჩვენი გულისფერი და გულისხმიერი მოსურვება ბედნიერებისა და სიყვარულის შესახებ. ჩვენ ძალიან გვიყვარხართ და გვსურს, რომ გაგიწიოთ ხელშესახები დახმარება. ჩვენ ველოდებით თქვენს პასუხს, ძვირფასო დედამიწელებო. გზავნილი მიიღო მართამ, თარგმანა წაიკითხა გოჩამ. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენს სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მყარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერკეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებას.